და ცოტა ხნის წინ ქართული ოცნების წევრი გურჯაანიდან თელავის წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. გიორგი ნატროშვილის სასამართლო პროცესი სავარაუდოდ დღეს უნდა გაიმართოს. ვაჩნაძიანის მკვიდრს 219 მუხლის პირველი ნაწილით გაასამართლებენ, რაც ერთ წლამდე პატიმრობას ან ფულად ჯარიმას ითვალისწინებს. შეგახსენებთ, რომ ნატროშვილი გუშინ ვაჩნაძიანში მომხდარი ინციდენტიდან ერთ საათში დააკავეს. მას ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლის-მარინე ჩითინაშვილი სიტყვიერდა ფიზიკურ შეურაცხყოფაში ადანაშაულებენ. დაპირისპირება მას შემდეგ მოხდა, რაც ვაჩნაძიანი ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა დატოვა. ჩითინაშვილმა ივანიშვილი უცენზურო სიტყვით მოიხსენია, რის შემდეგაც ნატროშვილმა მას სახეში გაარტყა. საქმეს კახეთის სამხარეო პოლიციის მთავარი სამმართველო იძიებს. დასაქმებას წავიდა ანებე შეხო დაერბოდი და დაგასაქმე და დაკაპილიდა ხო? ადრე შენ არის ყავი რომ სააკეთოს ალაგნა, დი შენ არის ყავი? არაკე როგუ არ? მოვედი გურჯაანის რაიონულ სამმართველოში და წარმოადგინე ორდერი და განცხადება, რომ დაერთოთ საქმის მასალებს და ვთხოვე, რომ შემახვედრონ გიორგი ნატროშვილს. მაგრამ მითხრეს ერთადერთი ის, რომ გამომძიებელ ვახტანგრუაძეს აქვს საქმე და გასული არის ვახტანგრუაძე და ვერ არც ორდერი ჩაიბარეს, არც გიორგი ნატროშვილს შემახვედრეს და ვიცი, მე ველოდები გამომძიებელს. იქ იყო გამგეობის თანამშრომელი ერთ-ერთი, რომელმაც შეურაცხყოფა მიიყენა არა მარტო ჩვენ, არამედ იქ ხალხს და გადმოვიდა აგრესიაზე, რის შედეგადაც ჩემმა მეუღლემ თავი აღარ შეიყვანა და რაღაც შეურაცხყოფა მიეყენა. მას შემდეგ დაბრუნდი ჩვენ სახლში და რო გადავიდა სოფელ ვაჩნაძიანში განმეორებით, დახვდა იქ პოლიცია და დააკავეს.